ამერიკაში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტებმა დამატებით საარჩევნო უბნის გახსნის მოთხოვნით საქართველოს გენერალურ კონსულს მიმართეს. მათი თქმით, ყველაზე მეტი ქართველი ბრუკლინში ცხოვრობს და აუცილებელია მეგაპოლისის ამ ნაწილში საარჩევნო უბანი არსებობდეს. მით უფრო რომ ხმის მიცემა სამუშაო დღეს მოხდება და ძალიან ბევრი ემიგრანტი ვერ მოახერხებს მანჰეტენზე გამგზავრებას. ასე მეტი ხელმოწერა წარმოადგენს ემიგრანტებმა, კანონით კი 20 ხელმოწერა საკმარისია იმისთვის, რომ დამატებით საარჩევნო უბანი გაიხსნას. საოცრებაა და პარადოქსთან გვაქვს საქმე. როდესაც ათასობით ადამიანი ცხოვრობს ერთ კონკრეტულ უბანში, ბრუკლინის ერთ კონკრეტულ უბანში, ნიუ-იორკში, არჩევნები უნდა ჩაატარონ ისეთ ადგილას მანჰეტენზე, სადაც ჩვეულებრივ ადამიანს მოსვლაზე შეიძლება 2 საათი. ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების სახელით შევიტანეთ კოლექტიური განცხადება საქართველოს საკონსულოში ქალაქ ნიუ-იორკში. განცხადების თანახმად, რომელსაც 130-ზე მეტი ქართველი ემიგრანტი აწერს ხელს, ვითხოვთ კიდევ ერთი საარჩევნო უბნის გახსნას ქალაქ ნიუ-იორკში. იმდენად დიდია აქტივობა ბრუკლინში მაცხოვრებლების, რომ ჩვენ უფლება გვაქვს კანონისა და კონსტიტუციის საფუძველზე, რომ CSCOM გაითვალისწინოს ჩვენი მოთხოვნა და უფლებები ყოველგვარი აპკოლებებისა და გართულების გარეშე და აკმაყოფილოს ქართველი ემიგრანტების მოთხოვნები უბნის გახსნასთან დაკავშირებით. ჩვენი მოთხოვნა განპირობებულია იმით, რომ საარჩევნო დღე დაინიშნა ორშაბათი. ორშაბათ დღეს ქართველ ემიგრანტებს არ შეუძლიათ მოსვლა 70 კილომეტრის დაშორებით მანჰეტენს.